Coris municipal de disopel șertuși și se slua ahal reabilitire buscăr, soriete srvațle som și gmirul de ahopule, cogita magra hidzi sahari mienjos. Inițiativa Sacrebulos, tam și domaris muatgiles, tamar murelova se cutris, Sacrebulos, subțitii teritoriului, dacă cum are bista infrastructuris comisis, tam și domaris cați, ha debit sacitri și sauli șemdec, mohta șertuși adgilobru epten și ahodrebi, red șeheba procedură, Sacrebulos, hudami șemdec, sacitri, samtarobo comisia zicava. Comisia შემოვიდა წერილი Tamar Muralovis სახელით და შევისწავლით ეს კომისიურად, წავედით ამ სოფელში, შევხვდით მოსახლეობას და აი მოსახლეობა იყო გახარებული, რომ ეს ვაჟკაცი, რომელიც უცოლშვილო იყო და მართლაც გმირულად რა, ერთი ესეთი წინადადებაც კი უთქვავს, რომ ტერს ვეკვეთოთ, ვინცა ვართ უცოლშვილოებიო და ცოლშვილიანები წადით სახლშიო და აი ესეთი გმირული სიტყვები დარჩა ამ ვაჟკაცისგან და ამიტომ მოსახლეობა დიდად კმაყოფილი იყო რომ აი ესეთი გმირის სახელის უკდაყოფას ახდენენ, სვახდენ ჩვენს, კონსტატაცია ხდება ფაქტისა, რომ ამ სოფელში ქუჩას და ერთ პატარა სკვერს დაერქმევა ამ ვაჟკაცის კაცის სახელი. ზან შეწონილობით გამოვა ეს საკრებულოზე, საკრებულოს გადაწყვეტილების შემდეგ სამთავრობო კომისიიდან უნდა წამოვიდეს უკვე დასკვნა ამ ქუჩისა და სკვერის სახელების შესახებ. სოფელ შერტულში მქონდა ესეთი ინიციატივა 2008 წლის ომში გმირულად დაიღუპა ადგილობრივი მკვიდრი გოგიტა მაკრახიძე, რომელიც იყო მართლა ძალიან ისეთი გამორჩეული, ისეთი ახალგაზრდა პატრიოტი, რომელსაც მართლაც ეკუთვნის, რომ მის საკუთარ სოფელში, სადაც ის დაიბადა და გაიზარდა, ერთ-ერთი ქუჩა და სკვერი, რომელიც ახლახანს გააკეთდა, ატარებდეს მის სახელს. ასე რომ კომისიამ ყველამ, რა თქმა უნდა, ყველა წევრმა დაუჭირა მხარი და შემდეგ უკვე საკრებულოზე იქნება ეს საკითხი, აღნიშნული საკითხის მიზანშეწონილობაზე უკვე საკრებულოს წევრები იმსჯელებენ შემდგომ.